შედევნის მეორე არხისათაში რავიდა ინტერვიუ ბიძინა ივანიშვილთან ქართული ოცნების ლიდერმა სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის განათლებისა და კორუფციის საკითხებზე ისაუბრა. ყველა კუთხემ და რეგიონმა ყველაფერი იწყება განათლებით. Მხოლოდ განათლებულმა საზოგადოებამ უნდა შეძლოს და სორიგზით წაიყვანოს ქვეყანა. Და რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს საფუძველი ყველაფრის. Და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის და ჩვენი სამი პრიორიტეტიდან პირველი მოგეხსენებათ არის განათლება და ყველა პირობა უნდა შევქმნათ იმისთვის, რომ ქართველებმა მიიღონ შესატყვისი, დღევანდელობის შესატყვისი განათლება და ხვალინდელ დღეზე უნდა შეეძლოთ გახედვა და ზრუნვა. Მონოპოლიებთან ბრძოლა იქნება ყისიერი მოსვლიდან, კორუფცია ცელიტური ჩათვალით რომ მოვალთ ეს. Amis gagonebats agar ikneba tu es minimum gabeda da chinu gonis ro ratkma unda dit ro arda chideba amis agmopras monopoliebis sinavde bzola ar gaigon ise biznesmeneba rome biznesi sinavde gvapirep galashkrebas is rats khdeba tlianat ekonomikashi ro monopoliebita dakaebuli tli ekonomika da monopoliebi martan kholot zustat kargata isakhebes jandatsvases jandatsvashis igive khdeba uamravi mdare kharisqis produktsia shemodis da qolgar khasiats ukargas kartvelgles რომ მან და სერიოზული შრომა გასცეს და მოსავალი მოიყვანოს საქართველოში. ვიდაბირ კარებთან უყიდიან მუქთად და უხარისხო პროდუქციას. Მოკლედ, ამას ყველაფერს მიხედვა უნდა.